ასეთი მძიმე დასკვნა ქვეყანასთან მიმართებაში, როდესაც სახელმწიფოს ეხება და როდესაც ლაპარაკია საერთაშორისო დონეზე, იმ დონეზე, იმ სტრუქტურებიდან, რომელი სტრუქტურებიც არ გამოირჩევიან პოლიტიკური ნიშნის განცხადებებით. ეს არ არის მორიგი რეზოლუცია მიღებული მაგალითად ევროპარლამენტში, რომელსაც ისინი ხშირად ეძახიან, რომ ჩალითვასი აქვს. აქ არის ძალიან მძიმე, ძალიან კონკრეტული დასკვნა ამ სახელმწიფოს განვითარების ამ ეტაპზე, რომ საქართველო გახდა ეგრეთ წოდებული failed state. იმიტომ რომ ქვეყანა, სახელმწიფო, რომელიც კარგავს თავის ატრიბუტებს, ის ხდება წარუმატებელი, შეუმდგარი სახელმწიფო. საქართველოში ვიღებთ აი რაღაცა 35 წელი დამოუკიდებლობის თავზე ქვეყანას, რომელსაც საერთაშორისო შეფასება აქვს როგორც საკუთარი ხალხის, ხო, ის რაც აქვს ამ დასკვნაში. მე ეხლა ვიმყოფები ლუქსემბურგში და იქიდან მივიდივარ ბრიუსელში და მე მინდა გითხრათ, რომ აზრი, რომელიც აქამდე ვიღაცებისთვის, ვიღაცა რომ მიგეტანა სხვადასხვა შეხვედრებზე, ეს აზრი მისატანი აღარ არის არავის თან დამატებით. აბსოლუტურად ყველა მაგიდაზე, აბსოლუტურად ყველა პირად, კერძო თუ საჯარო საუბარში, მთავარი თემა ერთ-ერთი ბრიუსელში და აქ იმ ხალხში, რომელიც პოლიტიკით დაინტერესებულია, არის საქართველოში უმძიმესი პოლიტიკური ვითარება. ნახეთ, რომ საერთაშორისო მიმართულების ევროპის საბჭოშიც უკვე დღის წესრიგში არის შეტანილი საქართველოს საკითხი ცალკე. ამიტომ ეს ვითარება აქ შეფასდება თავიდან ბოლომდე სწორად და ივანიშვილის რეჟიმი საბოლოოდ მიიღებს იმ შეფასებას ყველა, რაც ეკუთვნის პროვინციულ დიქტატორულ სახელმწიფოებს. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი განთავისუფლების მოძრაობაში არის მეტი ქმედება ადგილზე, იმიტომ რომ ხო ჩემთვის რაღაცა ლიმიტებიც არსებობს, როცა ეხლა ბურთი ისევ ჩვენ მოედანზეა და საკმაოდ ბევრია ბევრი რამეა გასაკეთებელი. ამ კონკრეტულ მიმართულებებზეც რომ ვისაუბროთ, თაზო, იმიტომ რომ ეს რომ ვნახოთ რეკომენდაციის ნაწილი და ქართული ოცნების პასუხი გასაგები არის, რომ მიუხედავად კობახიძის დღეს შედარებით ვითომ შერბილებული ტონისგან უმეტეს ნაწილს მინიმუმ ისინი არ შეასრულებენ, ხო? მაშინ რეჟიმმა უბრალოდ ხო, თვით ლიკვიდაცია უნდა გამოაცხადოს და გადააბაროს ძალაუფლება სხვას. აქ არის აღწერილი ორი მიმართულება, ერთი არის ეს საერთაშორისო სამართლებრივი მექანიზმები და ასევე ყურადღება გამახვილებული არის შესაძლო სანქციებზე. ახლა დანარჩენი უკვე იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილებების ამბავი იქედან გამომდინარე, შემდგომში რაც მოყვება ქართული ოცნების უმოქმედობას. აი აქ სად ხედავთ თქვენ პოლიტიკური კლასის როლს და როგორ შეიძლება ამ საკითხების გააქტუალურება იმგვარად, რომ საქართველოს საკითხი საერთაშორისო წესრიგიდან დაბლა არ ჩამოვიდეს. ამ წუთას ახლა ჩვენც აღვნიშნეთ, რომ იგივე გერმანიის და საფრანგეთის ინიციატივით ევროპულ საბჭოზე საგარეო საქმეთა მინისტრებთან ამ საკითხის გატანა, რასაკვირველია, ყველაზე მაღალ დონეზე დაყენება არის და ბრიტანეთიც ძალიან აქტიურია, რაც ცალკე უნდა აღინიშნოს. კი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეხლა ეს საკითხი და მოდი ესე ვთქვათ რა, ამ დასკვნამ კიდევ ერთხელ გააქტიურა ყურადღება საქართველოსადმი. ეხლა ეს ცუდად რო გააქტიურა, კარგად ვერ გააქტიურებს, იმიტომ რომ საქართველოს კარგი არაფერი არ ხდება, მაგრამ გააქტიურა საქართველოსადმი ეს ყურადღება. ქმედებებზე არის კი ლაპარაკი, სანქციებზე არის ლაპარაკი. ოღონდ შეხედეთ, ჩვენ ხო საქმე გვაქვს რეჟიმთან, რომელიც რეალურად აი ამ კონკრეტულ მომენტში აბსოლუტურად ნულოვანი ლეგიტიმაციის პროცეს რეჟიმზე რა, აქ არ გულისხმობ რაღაც მარტო საერთაშორისო ლეგიტიმაციას, აქ გულისხმობ იმას, რომ მართლა არც ერთი ატრიბუტი სახელმწიფოსი აღარ გააჩნია და კანონის მიღება უწევს, რომლითაც ადამიანებს უზღუდავს ტროტუარზე გადაადგილების უფლებას, ანუ სახელმწიფოს ინსტიტუტები, სახელმწიფო ყველა ატრიბუტი მორგებული აქვს აბსოლუტურად ესეთი იდიოტური მიზნებისთვის პირდაპირ ვთქვათ, კონკრეტულ მომენტში ყოვლად გაუაზრებლად, მომავალზე გაუთვლელად რაღაც ხელისუფლების შესანარჩუნებლად. ეს დასკვნა ჩემი აზრით პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი ჩვენ თანამოქალაქეებისთვის. ეს უნდა აუხსნათ ამ ჩვენ საზოგადოებას და აქ ვთვლი, რომ პოლიტიკური კლასის როლი არის უმნიშვნელოვანესი, რომ არსებობს რაღაცა სუბიექტური ჭეშმარიტებები, რომელიც სამყაროს ყველა წერტილში იზომება ერთი და იგივე საზომით. რომ ეს სახელმწიფო, როგორსაც აქ ივანიშვილი საქართველოს სახით სთავაზობს,. დანარჩენ ცივილიზებულ სამყაროს და ზოგადად საერთაშორისო თანამეგობრობას ვერ იქნება სრულფასოვანი ნაწილი ამ საერთაშორისო თანამეგობრობის, რომ ასეთი დასკვნები, როგორც ეს მოსკოვის მექანიზმის დასკვნა იყო, ეს არ არის რაღაცა, აი რასაც ქართული ოცნება იდეა, ყველაფერზე ხო რაღაცა ორი აზრი არსებობს, ორი მხარე აქვს მედალიონს, ხო ყველაფერზე ეს პასუხი აქვს. აქ არ არის ორ მხარეზე მედალიონის ლაპარაკი, აქ არის ერთი კონკრეტული ყველას მიერ მიღებული ჭეშმარიტება. ეს უნდა უხსნათ, რომ ეს არ არის კიდევ ორ რიგი ჩვეულებრივი პოლიტიკური ნაბიჯი, რომ ამ ცოტა ხანში ჩვენი ქვეყნის პასპორტს, რომელსაც უკვე ალმასცერად უყურებენ, მიიღებენ როგორც რაღაცა მესამე სამყაროს ძალიან საშიში ქვეყნის პასპორტს, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ ცუდად მოქცევა ან ხო რაღაცა ცუდ გზაზე დადგომა ამ ქვეყნის. ეს არის საქართველოს ჩაბმა ძალიან მძიმე ჯაჭვში და ძალიან მძიმე ჯგუფში სახელმწიფოების. გაგახსენებთ, რომ საქართველოში დადის რუსული ნავთობი საქართველოს გავლით, საქართველო ეხმარება რუსეთს ზოგადად სანქციების მგებწავლაში და საქართველო არის ცენტრი ტრანსნაციონალური ტრანზიტული დამუშავების, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ცენტრი მთელ სამყაროში. ეს სხვათა შორის ძალიან მძიმე პრობლემა არის, რომელიც მთელი ევროპის მასშტაბით არის ცნობილი უკვე ყველასთვის, რომ აი კიბერდანაშაულში, ტრანსნაციონალურ თაღლითურ დანაშაულში საქართველო ერთ-ერთი სამყარო ქვეყანაა. ასეთ სახელმწიფოებს არ უწერია დიდი ბედი ამაში რომ დარწმუნებული, ამიტომ ეს მაძლევს ამ მიმართულებით ოპტიმიზმის საშუალებას მთავარი საზოგადოებას კარგად ავუხსნათ. მადლობა, თაზო დათუნაშვილს ვესაუბრებოდით.